8 ოქტომბერს ტყიბულში იმერეთის მხარის გუბერნატორი ზაზა მეფარიშვილი იმყოფებოდა. Მან გუბერნატორის ადმინისტრაციისა და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოთა წარმომადგენლებთან ერთად ის ინფრასტრუქტურული ობიექტები მოინახულა, სადაც ამჟამად სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. Მან მუნიციპალიტეტის გამგებელთან ერთად რეაბილიტაციის პროცესში მყოფი საცურაო აუზი დაათვალიერა, სადაც უკვე პირველი ეტაპის სამუშაოები დასრულებულია და რეაბილიტაციის მეორე ეტაპი გაზაფხულზე დაიწყება. აღნიშნული პროექტი ტყიბულში რეგიონული განვითარების ფონდის მიერაა დაფინანსებული. Ამჟამად ვიმყოფებით ტყიბულის მუნიციპალიტეტში. Ზოგადად წმინდა აღნიშნავ, რომ იმერეთის რეგიონში განსახორციელებული პროექტების 80% უკვე დასრულებულია. მიმდინარე ეტაპზე დარჩენილი არის რამდენიმე პროექტი თითოეულ რაიონში. ერთ-ერთი მათგანი ეს არის საცურაო აუზის რეაბილიტაცია ტყიბულის რაიონში. აქ თავდება პირველი ეტაპი და ზამთრის კონსერვაციის შემდგომ უკვე მოხდება მისი მეორე ეტაპის განახლება და საბოლოო სახით დასრულება და ექსპლუატაციაში მიღება. წელს, რაც გაწერილი ჰქონდა პროგრამით, შესრულებულია. Სამთრის პირობებში აქ მუშაობა შეუძლებელია და მომავალ წელს ვაპირებთ გახსნას და ალბათ სეზონს ჩვენ შეხვდებით დიდი საჩუქრით ტყიბულელებისთვის და არამარტო ტყიბულელებისთვის. მეორე მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც ჩვენს მუნიციპალიტეტში ხორციელდება, სპორტის სასახლის რეაბილიტაცია. ამჟამად აქ უკვე შიდა შელესვითი სამუშაოები მიმდინარეობს, რის შემდეგაც მოხდება ტრიბუნებზე ბეტონის ჩასხმა და ტიხრების ამოყვანა. აღნიშნულ სამუშაოებს ნიუ იბერია ასრულებს და მას ფირმა ხელშეკრულებით დადგენილ ვადებში 9 ნოემბერს დაასრულებს. მიმდინარეობს ლესვა 2100 კვადრატია შესალესი, შემდეგ იქ სადაც უკვე ტრიბუნებზე ბეტონი არის ჩასასმელი, ბეტონებს ჩაესმევა და ტიხრები არის ამოსაყვანი და ეს გაკეთდება თავის დროზე კვადრატი. ზაზა მეფარიშვილი ამ დღეს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოთა წარმომადგენლებსა და შესაბამისი სამსახურის უფროსებს შეხვდა. შეხვედრა საქართველოს პარლამენტის წევრი ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე დაესწრო. მხარის პირველმა პირმა ადმინისტრაციის ხელმძღვანელობისაგან ანგარიში მოისმინა. აქვე ასევე 9 თვის განმავლობაში განხორციელებულ პროექტებზე იმსჯელეს და 2015 წლის ბიუჯეტის პრიორიტეტები განიხილეს. ზაზა მეფარიშვილმა შეკრებილებს ადგილობრივ თვითმართველობებში დაგეგმილი კონკურსის შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდა და შესაბამისი რეკომენდაციებიც გასცა. სრულყოფილად მივაწოდოთ უბებია ეს ინფორმაცია, რომელიც ჩვენ აქ გვაქვს როგორც პრობლემა და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ გუბერნია აქტიურად იქნება ჩართული ადგილობრივი პრობლემების გამოჩენაში. იმერეთის მხარის გუბერნატორმა ტყიბული მუხურის ბეტონის საფარით რეაბილიტირებული საავტომობილო გზის მონაკვეთიც დაათვალიერა. ინფრასტრუქტურული პროექტი რეგიონული განვითარების ფონდის მიერაა დაფინანსებული და 500,000 ლარის ღირებულების სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული ფირმა შეპესე ტობე ახორციელებს. პროექტის მიხედვით წელს მუხურაში ბეტონის საფარი 2500 მეტრის სიგრძეზე დაიგო. შემდგომი ეტაპის სამუშაოები აქ მომავალ წელს გაგრძელდება.